მოგესალმებით უცვლელი ლოკაციიდან შეკვეთილიდან, სადაც აქტიურად მიმდინარეობს We Are შეკვეთილი Forest Beach by პარაგრაფის მშენებლობა. პროექტის პირველ ფაზაში დაგვხდებათ A, B1 და B2 ბლოკები, რომლებიც თანამედროვე არქიტექტურით, დახვეწილი ინტერიერითა და მიმზიდველი საინვესტიციო პოტენციალით გამოირჩევა. სწორედ აღნიშნული პროექტის ფარგლებში დასრულდა კაფე დელმარ შეკვეთილი ბიჩ კლაბის მშენებლობა, რომელმაც მიმდინარე ზაფხულს უკვე დაიწყო სტუმრების მიღება. ასევე ზღვისპირა ბულვარიდან 1.2 კილომეტრის მონაკვეთზე უკვე დასრულებულია ბულვარის ზოლის მოწყობის სამუშაოების ნახევარი. მოწყობილია თანამედროვე და კომფორტული სივრცე, რომელიც მოიცავს საფეხმავლო და ველო ბილიკებს, გარე განათების ბოძებს, გამწვანებას, სკამებს და ყველა საჭირო ინფრასტრუქტურას, რაც პროექტის ტერიტორიაზე კიდევ უფრო კომფორტულ და სასიამოვნო გარემოს ქმნის. რაც შეეხება სამშენებლო პროცესს, პირველი ფაზის ფარგლებში სამუშაოები აქტიურ რეჟიმში მიმდინარეობს. დასრულებულია ა ბლოკის ძირითადი ბეტონის კარკასის მოწყობის სამუშაოები. მიმდინარეობს შიდა კედლების მოწყობა. უკვე ერთი თვეა აქტიურად მიმდინარეობს MEP სამუშაოები, რაც მოიცავს სანტექნიკური სისტემებისთვის, წყლის, მიწოდებისა და სახანძრო უსაფრთხოებისთვის განკუთვნილი მილგაყვანილობების მოწყობას. მიმდინარეობს დროებითი ელექტრომომარაგებისა და წყალმომარაგების სისტემების მოწყობის სამუშაოები. მიმდინარეობს სართულების დასუფთავება და მათი მომზადება შემდგომი სარემონტო სამუშაოებისთვის. აქტიურად მიმდინარეობს სამუშაოები B1 და B2 ბლოკებზეც. B1 ბლოკში დასრულებულია საძირკვლის მოწყობის სამუშაოები. მიმდინარეობს პირველი სართულის გადახურვის ფილის მოწყობის სამუშაოები. რაც შეეხება B2 ბლოკს, დასრულებულია საძირკვლის რკინა-ბეტონის სამუშაოები. დასრულებულია პირველი სართულის გადახურვის ფილის მოწყობა. მიმდინარეობს მეორე სართულის გადახურვის ფილისა და ყალიბის მოწყობის სამუშაოები. ყველა სამშენებლო სამუშაო ხორციელდება უსაფრთხოების, გარემოს დაცვისა და საერთაშორისო სამშენებლო სტანდარტების სრული დაცვით. პროექტის პირველი ფაზის დასრულება 2027 წლისთვის იგეგმება და გაყიდული არის 70%-ზე მეტი აპარტამენტები. We Are შეკვეთილი Forest Beach by პარაგრაფ. ადგილი, სადაც ტყე და ზღვა ერთიანდება.